მოგესალმებით, მე ვარ გიორგი აველაძე, კლინიკა მიკროდერმა სამედიცინო ხელმძღვანელი. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ზამთარზე, კონკრეტულად დაბალ ტემპერატურას თუ რა გავლენა აქვს ჩვენს კანზე და არა მარტო კანზე, ასევე კანის დანამატებზე, თმა, ფრჩხილი და არ დაგვაუწყდეს წარმონაქმნებიც, რომლებიც განსაკუთრებით ხალები ზამთრის პერიოდში ხშირად ტემპერატურულ ვარდნასთან ერთად შრება და მათაც განსაკუთრებული მოვლა ჭირდება. სიცივის პერიოდში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სახლში გამათბობელი აქტიურად არის გამოყენებული ცხელი შხაპის პერიოდი, ხანგრძლივად, განსაკუთრებით სასიამოვნო პროცედურა ჩვენთვის ძალიან ხშირად ხდება კანის სიმშრალის მიზეზი და ბანალურ სიმშრალეს შეიძლება შემდგომ საკმაოდ შემაწუხებელი ჩივილებით თან ახლდეს. ეს შეიძლება იყოს კანის სიმშრალე, რაც ასოცირდება დაჭიმულობის შეგრძნებას და რასაც შეიძლება ასევე მოყვეს ხშირად ნაპრალებისა თუ ნახეთქების ფორმირება, ხდება მტკივნეული, თანხლები არის ქაულის შეგრძნება, რომელიც ძლიერადაც კი შეიძლება ამ დროს იყოს გამოხატული და მეორადი ინფიცირების რისკიც იზრდება, იმიტომ რომ კანზე მყოფი ადგილობრივი ბაქტერიული ფლორა ხელსაყრელ პირობებს ღებულობს. გარდა ამ ყველაფრისა, მნიშვნელოვანია ეს საკითხი, რომ კანის ბევრი დაავადება ზამთარში განსაკუთრებით წოვდება, როგორც არის ფსორიაზი, ეგზემა, ატოპიური დერმატიტი და ასე შემდგომ. აკნე ყველაზე ერთ-ერთი გავრცელებული კანის დაავადება, რომელიც ზამთრის პერიოდთან განსხვავებულ მსვლელობას იძენს და ხშირად გართულებით მიმდინარეობს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მოვლის დროს ვიყენებ დამატებულ საწყებს თუ ისინი წყლის ფაზაზე არის დაფუძნებული ამ დროს დაბალ ტემპერატურასთან ერთად ძალიან ხშირად წყალი იყინება და ერთ-ერთი გამართულებელი ფაქტორი ხდება ესეთი საწყების გამოყენება ზამთრის პერიოდში ჩვენი სახის კანზე. ასევე ხშირად ზამთრის პერიოდში კანის ზედაპირულ სიმშრალესთან ერთად გვაუწყდება, რომ ჩვენი კანის ტიპი ამავდროულად კომბინირებული არის და კანკაშ ესე ვთქვათ, სიმროების საკით კომედოლები, იგივე ფერმჭამელებიც არის ფორმირებული და ხშირად სუხე ტექსტურის დამატენიანებელი საცხები აფორების ობსტრუქციასთან ასოცირდება. გასათვალისწინებელია, რომ აკნე, რომელიც სხეულზე არის ფორმირებული გულკერძზე და ზურგზე, ზამთრის პერიოდში, როდესაც ჭიდრო თბილი კანის ამოსის ტარება გვიწევს, ასევე ხშირად გიზიანდება, რადგან ამ დროს მექანიკური ზეწოლა კანის ზედაპირზე და თუნდაც სულუქი ტრავმირება ინტენსიურ ხშირ ხასიათს იღებს, მომატებული ოფლიანობა, რაც ამ ჭიდრო თბილ დასასრულთანაც ასოცირდება და ხშირად ამ შემთხვევაში მიზეზი ხდება აკნეს გართულების. ასევე აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ ზამთარში განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში ძალიან მაღალია მზის ულტრაისფერი სხივების ზეგავლენა ჩვენს კანზე და მზისგან თავდაცვა ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ბაკურიანი, გუდაურიანი მხედველობაში და მოვლას რაც შეეხება, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზამთრის პერიოდში ჩვენი კანის და არა მარტო კანის, თმის, ფრჩხილის, ტუჩების, წარმონაქმნების მოვლაც, რაშიც ძირითადად მათი რეგულარული დატენიანება იგულისხმება, როგორც ჰიგიენური პროცედურა, ეს იქნება ნაზი გამწმენდის საშუალებებით თუ დასაბანი შხაპის გელები. ასევე დამატენიანებელი საცხების რეგულარული ინტენსიური ხშირი გამოყენება და იმ შემთხვევაში თუ ვამჩნევთ, რომ მხოლოდ ჩვენი პირადი მოვლის საშუალებებით ჩვენს მიერ შერჩეული ამ სხვადასხვა დამატენიანებელი კრემების მეშვეობით გარკვეული დისკომფორტი არ გვეუშლოვება, ამ შემთხვევაში აუცილებელია სწრაფი დღისიერი ვიზიტი ექიმ დერმატოლოგთან, რომ დროულად მოხდეს რეაგირება შეფასება მდგომარეობის და გამოსწორება, რომ არ მოხდეს შემდგომი დაავადებების გართულება ან ჩამოყალიბება.